გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ Brawl Stars, დავბრუნდი YouTube-ზე. მეგობრებო, იმ ბევრ შორტებს რო ავდებდი და ვიდეოსაც, იმიტომ ავდებდი, რომ არ მეცალა და ხასიათზე არ ვიყავი ცოტა ვიდეოს გადასაღებად და აი ხედავ 959-ზე მყავს და შევარდეთ და ვითამაშოთ, იმედი ავქაჩაოთ და კარგად გესმით ჩემი ხმა და რო ვითამაშებთ, იმედია იქაც კარგად გაიგონებთ ჩემ ხმას. ცოტა დიდზე უნდა ვილაპარაკო მეგობრებო, იმიტომ რომ ხმა კარგად გაიგონოთ. და მეგობრებო, ამას რო ავქაჩავ, 24 პრესტიჟი გამიხრება და ისე გამიხარდება, რავი. იმ მეგობრებო, ჩემი მიზანი არის 25-მდეც ავქაჩო, რო ჩარჩო მომცეს, 25-ის ჩარჩო მინდა მომცეს მეგობრებო. ოახ, არა, მეგობრებო, აუ, მეგობრებო, ცოტა არ ვითამაშეთ, მაგრამ სიგმა გაკეთა. რო 62-ზე იქნება ან 60-ზე დავბრუნდები აუცილებლად. ეხლა შევიდეთ და დავასტოპებ ვიდეოს. მეგობრებო, როგორც ხედავთ, 7 კაცი დარჩა და მეორე რო ვიქნები, ან როცა ბოლოში განახებთ კაცს როგორ კლავ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, დერილმა გამომირეჩა და მომკლა, მაგრამ ეგ არაფერი, რა ისა რანკი რაღაცაა და მეოთხედი გავედი და ეხლა შევალ და დაგიბრუნდებით და ერთი ხელი ვითამაშოთ და იმედია პირველი გავალ ან მეორეზე. შევედით მეგობრებო და იმედია ჩემი ხმა კარგად გესმით და ან მეორეზე თუ გავედი ძალიან კარგი იქნება მეგობრებო. და მეგობრებო, ეხლა მე იმიტომ ვწვალობ მეგობრებო, ვწვალობ და ვცდილობ, რომ თქვენთვის ვიდეოები არ მოგაკლოთ და ჩემ ვიდეოებსაც უყუროთ და აქაჩვის პრესტიჟები და იმედია ხალისოთ ჩემ ვიდეოებზე და გთხოვთ ერთი კლიკი რა არის, ვინც ნახულობს, შეიძლება 10 ლაიქზე მაინც ავიდეთ, მაგრამ მე მგონი 99-ს არ აქვს ჩემი ვიდეო Brawl Stars-ის მოწონებული და გთხოვთ ან 5 ლაიქზე ავიდეთ, ან 10 ლაიქზე. ვცდილობ მეგობრებო, თუ 10 ლაიქზე ავალთ ხოლმე, ვეცდები რომ ორჯერ დავდო ვიდეო გვპირდებით მეგობრებო, თუ 10 ლაიქზე ავალთ და თუ 5-ზე ავედი, ცოტაზე დავდებ ვიდეოებს და თუ გინდათ რომ მე შემდეგზე ქროუ ავქაჩო და 10 ლაიქზე აიყვანოთ, კაი იქნება მეგობრებო. ჩემთვის მოღამეა მეგობრებო, თუ ვერ ხვდებით, იცი რატო? ლაიქები მეგობრებო მოღამეებს მაძლევს და უფრო კარგად ვითამაშობ და ავქაჩავ ბრაულერებს თქვენთვის ვეცდები რომ ვიდეოები არ მოგაკლოთ ხოლმე და თქვენ უნდა დაალაიქოთ და არხიც გამომიწეროთ, ბევრს თუ არ აქვს ჩემი არხი გამოწერილი და სამწუხაროდ მოკლეს მეგობრებო და აჰა 970 ისევ დავბრუნდები მეგობრებო ვიდეოში. მეგობრებო, შემოვედით და იმედია ისმით ჩემი ხმა მეგობრებო, რაც შემიძლია ხმა მაღლა ვლაპარაკობ და იმედია გესმით ჩემი ხმა. მეტი ხმა მაღლა როგორ ვლაპარაკო. ოახ, მოიცადეთ. ოახ, კვლავ ესე. აქ დაბლა მეგობრებო კაცი იყო. ოახ, აუ მეგობრებო, თუ დაინახეთ პროებთან შემიშვა, მაგრამ არ, მე მერე დავიწყე მეგობრებო ვიდეო. პროები არიან თითქმის, რავი. მაინც კარგი მოთამაშეები არიან. და იმედია მეგობრებო, კაი ვიდეო გამოვა, ან 5 წუთიანი, ან 6 წუთიანი აქაჩვის პრესტიჟის ვიდეო. ვცდილობ მეგობრებო, რომ არ მოგაკლოთ ასეთი ვიდეოები და თქვენ უნდა გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. 10 მეგობრებო, ყველაფერს გპირდებით, თუ ამ Brawl Stars-ის აქაჩვის პრესტიჟი მაქსზე თუ ავალთ 10 ლაიქზე, ყოველ დღე ან შეიძლება სამი ვიდეო დაიდოს მეგობრებო, ერთ დღეში და მერე ხვალაც კიდე დავდო და მეზეგაც და ან კიდე ორი ვიდეო შეიძლება დაიდოს. გთხოვთ მეგობრებო, რაც შეიძლება ავიდეთ 10 ლაიქზე, ან 5 ლაიქზე მაინც. თუ 5 ლაიქზე ავალთ, ნახევრად დავდებ ვიდეოებს, იმიტომ რომ ვწვალობ მეგობრებო ვიდეოების დადებაზე და ძალიან დიდი თხოვნით ვთხოვთ, თან არხიც გამოიწვევთ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ 1000 გამომწერზე ამიყვანეთ და იმედია 2000-ზეც ავალ და რო ავალ მეგობრებო, თუ ავედი 2000 გამომწერზე, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით და არ ვიცი, მაგრამ Brawl Stars საქაჩვის ვიდეოებს შეიძლება სამი დღე დავდო. მოიცადეთ, ის კვლავს. მეგობრებო, იმიტომ აგებ ხშირად ვიდეოს, 5 ლაიქზე როა, შეიძლება არავინ უყუროს ჯერ და მერე ცოტა ხანი გელოდებით, რომ უყუროთ და მერე მოიწონოთ და მერე კიდე 5 ლაიქზე ვდებ ხოლმე და იმედია კიდე აიყვანთ 10 ლაიქზე და ეხლა აღარ შეგაწუხებთ, ჩემი 10 ლაიქზე ვიდეოა და უნდა ისე ამბონოთ ვიდეოში და ხა აქ წავიდეთ. მაინც გაგაფრთხილეთ მეგობრებო, ძალიან გთხოვთ ჩემი თხოვნით, რომ აიყვანოთ 10 ლაიქზე და თუ გინდათ რომ ესეთი მაგარი პრესტიჟების ვიდეო გაგრძელდეს. აგერ მოიცონ. და მეგობრებო, დიდი თხოვნა, ჩელენჯებიც, ვახ, მეგობრებო, გამოგვირაშა. და მეგობრებო, დიდი თხოვნა იქნება, თუ ვინმე იუთუბერი ან დესენტმა თუ ნახოს ჩემი ვიდეო, ჩელენჯი რომ მომცეს ძალიან დიდი მადლობა იქნება, ხო და ოღონდ ისეთ ჩელენჯი არ მომცეს ვინმემ, რომ კონტროლები შევცვალეო, კონტროლებს მეგობრებო ვერ შევცვლი, ჩელენჯი უნდა მომცეთ და ან გამომწერმა რომ მომცეს ჩელენჯი გამიხარდება. ვახ, მეგობრებო, ედგარი. მეგობრებო, ლამის ედგარმა მომკლა. ვახ, მოიცა გავიქცეთ. რა ვქნა მეგობრებო, სუპერი უნდა დავხარჯო, ისეთ სუპერი არ არის, გაქცევის არის პროსტა და ასე უნდა გავიქცეთ. ვახ, მეგობრებო, იმედია კიტი არ მოგვირაშავს აქეთ. ვაიმე, აქ ის ქვიკი ყოფილა მეგობრებო და არ ვაიმე, სად გადავრჩი მეგობრებო და არა, ძალიან მაგარი იყო მეგობრებო, დაინახეთ. აბა რამდენი თასი მომიმატა მეგობრებო, ვნახოთ. ოპა, მომიმატა მეგობრებო და დავბრუნდები ეხლა კიდე რო შევალ, რო არ გაიწალოს ვიდეო. მეგობრებო, დავბრუნდი და ხუთი კაცი რო დარჩება მეგობრებო, დავბრუნდები და თუ მოვიგებთ კარგი იქნება ხუთი კაცი რო დარჩება, ისევ მეგობრებო, ეხლა დავაკვირდი, ხუთი კაცი ერთი მომკვდარა და აჰა, აგერ ბასტერსინც მოკლავს და მოდი გავიქცეთ. არ ვრაშავ მეგობრებო იმდენ ვინმეს რომ მომკლავს. ვახ, მეგობრებო! ვახ, მეგობრებო და მოვკვდი. არა ვაშ მეგობრებო, მგონი 8000 მექნება. კი მეგობრებო, იმდენ ისევ ვთამაშობ სოლოებს, სულ მახსოვს რამდენი თასს მაძლევს. და შევიდეთ, იმედია მეგობრებო დიდი ვიდეო არ გამოვა. ისე და თუ აქამდე მოხვედით და უყურეთ მეგობრებო ვიდეოს, დიდ მადლობას გიხდით და მეგობრებო თუ აი ძალიან გთხოვთ მეგობრებო კიდე არხის განვითარებაში მეგობრებსაც რო გადაუზიაროთ ჩემი ვიდეოები და უთხრათ რომ გამომიწერონ არხი და დაალაიქონ ვიდეოები და კაი შორტებიც მიდევს, ძალიან დიდ მადლობას გიხდით მეგობრებო კიდე ამისთვის და უფრო მეტი ადამიანი მიყურებს ჩემ არხზე მერე და გამომიწერენ არხს მეგობრებო. ვახ და დიდ მადლობას გეტყვით. მოვკვდი მეგობრებო, არა უშავს, დავბრუნდები ისევ რო შევალ. მეგობრებო, შევედი ჩვენ მატჩში და ავიღოთ ეს power კუბი, აგერ, ვახ, ვეღარ ავიღე. მოდი აქ ტარა. არა, ვაიმე მეგობრებო, შელი მოგვდევს აქ. ვაიმე სენდი კიდე რა იყოთ. არა მეგობრებო, არა. კარგით მეგობრებო, ორ ხელს ვითამაშებ და დავბრუნდები თუ მოვიგე. მეგობრებო, ესეც მოვკალი და აქ უნდა იყოს ეს სადღაც რაღაცა ბრაულერი დარჩა, არ ვიცი მეგობრებო. და აუ, შელი ყოფილა მეგობრებო და მომკვლა სამწუხაროდ, დავბრუნდები ისევ. ორ წუთი ჯერ თასებს შევხედოთ. ოპა, ვიღაცა მომიწვია მეგობრებო, ეს მე მგონი მაგარი მოთამაშეა. ვიდეოში მოხდები ძმაო. Hi bro. არა, ისეთი არა. თუ უყურებ ჩემ ვიდეოს, ცხელო, მოხდები. Hello bro. არა მგონია მეგობრებო უყურებდი ჩემ ვიდეოს, მაგრამ ორი წუთი დავბრუნდები თუ სოლო იმას ქნა თუ არა და იმას აჰა, ვსიო. მოიცა ის ხო ის არის. კარგი, დავბრუნდები მეგობრებო. მეგობრებო, აი აქ წავიდა. უცხოელია ან ქართველი, არ ვიცი მეგობრებო, ზუსტად ვერ გეტყვით მაგას და ავიდეთ აქ ცოტა მეგობრებო მგონი ინტერნეტი მიჭედავს და ეგ არაფერი, მეტი არ შეგვიშლის მეგობრებო ხელი და დავბრუნდები როცა ავქაჩავ. მეგობრებო, სამწუხაროდ მოვკვდით, ამის ბრალი რა იყო, მაგრამ ეხლა სოლოს ვთამაშობ, ეხლა მალე მომეგო, შემეძლო, მაგრამ ამის ბრალი არ იყო ისე, მაგრამ არა უშავს. ამის ადგილას მე შელის ავქაჩავდი. კარგი, დავბრუნდები მეგობრებო. მეგობრებო, მეორეს გავედი, მაგრამ ეგ არაფერი. ეხლა დადგა ის დრო, რომ 24 პრესტიჟი მქონდეს. დავატრიალოთ. აჰაჰა. მეგობრებო, ძალიან გამიხარდა 24 პრესტიჟი და შემდეგზე მეგობრებო ქროუს ქაჩავ. ოპა, დატრიალდა მეგობრებო ჩვენი მაქსი და პირველი პრესტიჟი. იეს. მაგარია მეგობრებო. მერე არ ვიცი რა ავქაჩო, შეიძლება სტანოვა მეგობრებო. აი ესე. აა ჩემ მეგობარიც მიწევს თან. ვახარ დამერედოს ბიჭო. ბარო, ეხლა რაღაც დროსია მეგობარ. მეგობრებო, თან ნახე რანკედი, ნახეთ რანკედიდან მაქვს ეს სკინები რანკედიდან მაქვს, ეს მქონდა და რა ეს დავაგდე რანკედიდან. კი არ დავაგდე, ის ავიღე მეგობრებო, უფასოდ აღება როა. ოპა, სიო, მაგარია მეგობრებო. ორი წუთი დაჩი ეხლა უნდა გავიდე, ცოტა ხანი დამელოდე. ორი წუთი wait სად არის? კარგით მეგობრებო, გემშვიდობებით და დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ბაი, კარგად.